ქუჩის ცხოველების პრობლემა სოციალურ პრობლემას წარმოადგენს. საზოგადოება კი მას მხოლოდ სახელმწიფო ორგანიზაციების მიერ მოსაგვარებელ გამოწვევად მიიჩნევს. მოქალაქეები მიმართავენ შესაბამის სახელმწიფო უწყებას, რომელიც ცხოველებს ასტერილებს. ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინაციას უტარებს და აბრუნებს თავის ტერიტორიაზე. თუმცა ამას ვერ ექნება გრძელვადიანი ეფექტი თუ? მოდით დავიწყოთ თავიდან. ეს ერთ-ერთი უბანია. ზოგიერთ მაცხოვრებელს უყვარს ცხოველები და ყოველდღიურად კვებავს მათ. ცხოველების სტერილიზაციისთვის კი შესაბამის სტრუქტურას მიმართავს. ეს კი მათი სამეზობლოა. საბედნიეროდ, ჩვენს ქალაქში ბევრია ცხოველების მოყვარული ადამიანი. მაგრამ მათი სამეზობლო ბევრად დიდია. ამიტომ მიუსაფარი ცხოველების პრობლემა ყველას აწუხებს. რა გამოსავალი არსებობს? პრობლემის გასაღები მხოლოდ საზოგადოების ერთიანობაშია. სააგენტოს მოვალეობაა სტერილიზაცია-კასტრაცია, ანტირაბიული ვაქცინაცია, მონიტორინგი, იდენტიფიკაცია, რეგისტრაცია, ზრუნვა საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაზე. თუ თითოეული მეპატრონე დაარეგისტრირებს და გაასტერილებს ცხოველს, ხოლო ცხოველის აყვანის მსურველები აიყვანენ მათ ქუჩიდან, სააგენტოს მნიშვნელოვანი შედეგი ექნება და მიუსაფარი ცხოველების პრობლემა მოკლევადიან პერსპექტივაში მოგვარდება.